პირველი ლექცია ეხებოდა მეფუტკრობის განვითარების ისტორიას. აიქიდან მოყოლებული ფუტკარი ცხოვრობდა ველური ინსტინქტებით და დღესაც აგრძელებს იმ ინსტინქტებით ცხოვრებას, რომელიც ამ ველურობაში რომელთაც ხასიათდებოდა. მაგრამ მან განვლო ძალიან საინტერესო ისტორია, რომ მოვიდა კულტურულ მეფუტკრობამდე. მეფუტკრობა დღეს უკვე ინტელექტუალური დარგი გახდა, რატომ იმისათვის, რომ ამ დარგის ათვისების საქმეში ჩაერთო ყველა პროფესიის ადამიანი. Da gaithavisa man mis shesavlis autsilebloba da mitumetos rodetsas kveqanashi ekonomikuri krizisia khalki dasakmda ai am dardis shesavli tven tkvit rom futkari es aris iseti წერი, რომელიც ოჯახად ცხოვრობს. ოჯახად ცხოვრება რას ნიშნავს? რომ ერთ ოჯახში არის ურთიერთ საწინააღმდეგო მოპირისპირე სქესის წარმომადგენლები. ეს იგი მამრობითი სქესი და დედრობითი სქესის ინდივიდები. ფუტკრის ოჯახი შედგება დედრობითი და მამრობითი სქესის ინდივიდებისაგან. დედრობით სქესს მიეკუთვნება ერთი დედა, მეტი არა ოჯახში, მაგრამ მრავალი ასეული, 80000, 70000 და ასე შემდეგ, თქვით რომ ჩამოვიდეთ 40000-დან ზევით, ფუტკრთან ერთად ცხოვრობენ. ფუტკრებიც ეს იგივე დედრობითი სქესის ინდივიდები არიან, მაგრამ ვინაიდან მათ საკვერცხები აქვთ ატროფირებული, ამდენად მამალთან შეუღლება არ შეუძლიათ და ამიტომ ისინი კვერცხის დებლებიც არ არიან. ამიტომ ოჯახს მართავს ერთი დედა, მაგრამ ერთად ერთი დედაა სკაში. აი ეს დედა მხოლოდ ემსახურება ფუტკრის ოჯახების გამრავლებას. მას შეუძლია მხოლოდ კვერცხი დადოს და მთელი თავის სიცოცხლე უკუნეთ სიბნელეში გაატაროს. ეს მთელი თავის სიცოცხლეში ლაპარაკობი, იმიტომ რომ თუ ის ოჯახი არ გაძლიერდა ისე, რომ ნაკარზე არ წავიდა, ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ გამოდის დედა გარეთ. ეს არის მამალთან სქესობრივი განაყოფიერება, რომ მოახდინოს. ამ ჩვენთან ახლა სტენდზე გამოსახულია სამივე წარმომადგენელი. პირველი არის დედა ფუტკარი. ხედავთ, რომ დედა ფუტკარი როგორ ძალიან დიდია, სულად განსხვავდება. თუ ზომით ვიტყვით, ზომით მაგალითად 22.5 სანტიმეტრს, ხანდახან 33 სანტიმეტრამდეც აღწევს მისი ზომა და წონით კიდე 250 მილიგრამია. ანუ 4 დედა ფუტკარი არის 1 გრამი. ხედავთ, რომ ეს პაწაწყუნა მწერია და როგორ დიდი კვერცხის მდებელია, ოჯახის მარჩენალი არ არის როგორც პროდუქტის შემომტანი, მაგრამ გამრავლების ძირითადი წყარო ზუსტად დედის განაყოფიერებული დედის არსებობა სკაში. დედა ფუტკარი, აი პირველი სურათი არის დედა ფუტკარი, შემდეგ მოდის მუშა ფუტკარი და შემდეგ არის მამალი ფუტკრები. ესენი სუყველანი ოჯახის წევრებს წარმოადგენენ, მაგრამ ისია განაწილებული მათი საქმიანობა ოჯახში, რომ ყველას თავისი დანიშნულება აქვს, ვინ რა უნდა გააკეთოს. როგორც მოგახსენეთ, დედა ფუტკარი ერთხელ გამოდის ხოლმე სკიდან. ეხლა უყურეთ, როგორი დიდია ფუტკარი. დედა ფუტკარი ზომით როგორ დიდია? ცოცხლობს ამდენი წელი? 4 წელი, 5 წელი. მაგრამ მეფუტკრობის პრაქტიკაში მცმენელთაგან და ძველ ლიტერატურაში წაიკითხა, რომ აუცილებელია თითქოს, რომ დედა ყოველწლიურად ან 2 წელიწადში ერთხელ გამოცვალოს. ეს არ არის სწორი მიდგომა, რატომ? იმიტომ, რომ პრაქტიკულად, როდესაც საქმიანობას ეწევით, ნახავთ, რომ ხშირად ხოლმე ასაკოვანი დედა უფრო მეტ რაოდენობის კვერცხს ადებს, ვიდრე ახალგაზრდა დედა. ამიტომ დედის შეფასების კრიტერიუმი უნდა იყოს არა მისი ასაკი, არამედ მისი კვერცხის მდებლობა. გამიგეთ? აი ახლა პრაქტიკულად 3 წლის დედიან ოჯახში რომ იმუშავთ, ან 4 წლის დედიან ოჯახში, ნახავთ, რომ 10 ჩარჩო ბარტყია, 11 ჩარჩო ბარტყია, მაგრამ თავისი ასაკით ის 4 წლისა, ჩვენ რატომ უნდა გამოცვალოთ ისა? ამიტომ ესეთი მიდგომა ნამდვილად არასწორია. დედა არასოდეს არ ნაყოფიერდება სკაში, არამედ იგი მამალთან შესაუღლებლად გადის მხოლოდ ჰაერში და ჰაერში უნდა განაყოფიერდეს. იქ რა თქმა უნდა მას გაიყიდება მრავალი მამალი და რომელიც ყველაზე ღონიერია ის დაეწ ის განაყოფიერებს დედას და დედა დაბრუნდება სკაში განაყოფიერებული სპერმატოზოიდებით, გავსებული მისი სასქესო ორგანოებით და დაბრუნდება და იწყებს 2-3 დღის შემდეგ უკვე კვერცხის დება. სხვათაშორის ესეთი გამოთქმა, რომ დედა დაბრუნდა შლეიფითო. რას ნიშნავს შლეიფი? მამრობითი სასქესო ორგანო როცა მოსწყდება დედას და საშოში დარჩება, ის თავისი დანგრეული სხეულის ნაწილებით გამოგლეჯილი მუცლიდან თან მოხვდება. ება
და როდესაც ოჯახში შემოვა დედა უკვე დამძიმებული, რა თქმა უნდა, მას უკვე ამ ზედმეტ ნაწილებს ჩამოაშორებენ. ეს იმიტომ არის დალუქული თელი სასქესო ორგანო, რომ სპერმა არ გადმოიგვაროს, გამიგეთ და მე გარემოსთან შეხებაში ეს გარედარჩენილი ნაწილები შრება, ფუტკრები აშორებენ და დედა რჩება მუდმივად სკაში. აღარასოდეს გარეთ არ გამოდა. იმ მარაგის სპერმატოზოიდები ხდება ხოლმე წლების მანძილზე, კვერცხის განაყოფიერებული კვერცხის დება. მაგრამ არის ხოლმე ისეთი დედა, რომ კარგად ვერ განაყოფიერდება, მაშინ ორი წლის შემდეგ უკვე ეტყობა, რომ ის კარგი განაყოფიერებული არ არის. ჩვენ არ უნდა ველოდოთ დედის გამოსწორებას, ეს დავიმახსოვროთ. როგორც კი ვნახავთ, რომ თუნდაც ახალგაზრდა დედა იყოს გასული წლისა და კვერცხს კარგად არ დებს და არ მოგწონთ, არა, ის მაშინვე უნდა იფიქროთ, რომ თქვენ ის დედა უნდა გამოცვალოთ. და როგორ გამოცვალოთ, ეს შემდგომ ლექციებზე იქნება მოხსენებული. რატომ არ გადის დედა მეორეჯერ გასანაყოფიერებლად, ესეც საინტერესოა. ისეთი ბუნები განაყოფიერების და ისეთი სქემა შეიმუშავა ბუნებამ, რომ მართლა მისაბაძია წერების ცხოვრებაში, მით უმეტეს ეს ასეთი მოვლენა ძალიან დასაფასებელია. რა მხრივ იცით, რომ იმიტომ არ გადის დედა, ხო შეიძლება წელს გაუთავდა სპერმატოზოიდები, მომავალ წელსაც გაუთავდა სპერმატოზოიდები და მესამე წელს გაფრინდეს, არ გასანაყოფიერებლად არ გავა. იცით რატო არ გავა? დედა ხო აგრძელებდა ორი წლის მანძილზე კვერცხის დებას, ხო წარმოიშვა მამალი ფუტკარის წარმოშვა და დედრის ქესის ფუტკრების წარმოშვა, ხო სწორია? ამიტომ მამალი ფუტკარი შესაძლებელია თავის დადებული კვერცხიდან გამოსული შვილი იყოს და მოხდება დედასა და შვილის შორის, რა თქმა უნდა, სქესობრივი კავშირი, რაც გამოიწვევს სისხლის აღრევას. აი ეს ისე შეიმუშავა და ადგა და მამალი მოკლა ბუნებამ, იმიტომ რომ სასქესო ორგანო რომ მოაძრო და დედის საშოში რომ ჩაამაგრა, ის ხო ვეღარ იცოცხლებს, არა, დაგლეჯილი მუცელი სასქესო ორგანო, რა თქმა უნდა, აღარ გააჩინე და მოკდება. აი ზუსტად ამას ელოდებოდა მამალი, როდის გავიდოდა დედასთან გასანაყოფიერებლად. ერთი განაყოფიერება დაუჯდა სიკვდილის ფასად და უკვე, რა თქმა უნდა, აღარც მამალი აღარ გამოდგებოდა. ამიტომ დედა ფუტკრების ხელმეორედ გამოსვლა აღარ ახდება. ესე იგი დედა აღარასოდეს არ გამოვა გარეთ, მაგრამ მამალი ფუტკარიც მაგალითად, მამალი კიდე ის აღარ შეხვდება და ამიტომაც მოკლა ბუნებამ, რომ ეს სქემა შეიმუშავა, რომ მამალი მოკლა, დედა კიდე არასოდეს აღარ უნდა გამოვიდეს გასანაყოფიერებლად. მაგრამ გასანაყოფიერებლად არ უნდა გამოვიდეს, თორის ბუნებასთან კავშირი დედა ფუტკარს არასოდეს არ აქვს. ის წერან ამით დაიწყე, რომ სულ ბნელ უკუნეთ სიბნელეში ცხოვრობს და სულ კვერცხს დებს, მეც არაფერს არ აკეთებს. არც თერმორეგულაციაში მონაწილეობას არ იღებს, არც ნექტარი შემოაქვს, არც ყვავილის მტვერი არ შემოაქვს, არც სანიტარულ ჰიგიენურ მოვლენებს არ აწესრიგებს ოჯახში და მზაბნეული ფუტკარია და შესვლა უნდა დარაჯი ფუტკარი, რა თქმა უნდა, არ შეუშვებს. მაგრამ თუ დატვირთული მოდის, ჩიჩახვით თაფლი მოაქვს ან ყვავილის მტვერი მოაქვს, ესე იგი სამტროთ არ მოდის, ესე იგი თავისი მარაგით მოდის და ამიტომ იმას შეუშვებენ და იმ ოჯახის კუთვნილება ხდება. ესეთი წესი აქვს რა.